20-30 პირდაპირ ეთერში ბრუნდება, რატომ ისმის კითხვები საკონსტიტუციო სასამართლოსთან დაკავშირებით. 20-30 შეკითხვებს პარლამენტის ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის თავმჯდომარე ეკა ბესელია უპასუხებს. საღამოშვიდობისა, ქალბატონო ეკა, მოგესალმები, დიდი მადლობა, რომ დაგვითმეთ დრო. ქალბატონო ეკა, იუსტიციის მინისტრისა და თქვენი განცხადებები, რომელიც საკონსტიტუციო სასამართლოს მისამართით გააკეთეთ, დღეს თქვენი პოლიტიკური ოპონენტების, არასამთავრობო ორგანიზაციების და საკონსტიტუციო სასამართლოს მხრიდან შეფასდა, როგორც სასამართლოს დისკრედიტაციისა და მოსამართლეებზე ზეწოლის მცდელობა. პირველ რიგში საინტერესოა, რატომ ფიქრობთ, რომ კონკრეტული მოსამართლეების მხრიდან კონკრეტულ საქმეებზე დაინტერესება იკვეთება? რა გაძლევთ ასეთი განცხადებების საფუძველს? პირველ რიგში მინდა ძალიან ნაცვლად და მკაფიოდ თქვა, რომ საკონსტიტუციო სასამართლოს იმიჯზე, მის რეპუტაციაზე, სანდოობასა და სასამართლოს მიმართ დადებით დამოკიდებულებაზე პირველ რიგში ჩვენ ვზრუნავთ და ამას უნდა აკეთებდეს თავად სასამართლო. მისი ყველა გადაწყვეტილება და ყველა ქმედება ბუნებრივია პირდაპირ დაკავშირებულია ნდობასთან, ავტორიტეტთან, მიუკერძოებლობასთან და ეს უნდა მჟღამდებოდეს და უნდა ვლინდებოდეს ყველა პროცესში. ზოგადად ევროპის ადამიანის უფლებათა სასამართლოს აქვს სტანდარტი, რომელთაც ამბობს, რომ მოსამართლეები არამარტო უნდა იყვნენ მიუკერძოებლები, არამედ ასეთებად უნდა ჩანდნენ ისინი ყოველთვის. ამიტომ მთავარი ის კი არ არის, ვინ რა განცხადებას აკეთებს, თუმცა ამ განცხადებების შინაარს უნდა ჩავხედოთ და გავაანალიზოთ კარგად, არამედ ის თავად სასამართლოს ქმედებები იწევს თუ არა ასეთი განცხადების და განცდის საფუძველს, რაც ისმის ხშირად. ჩვენ ძალიან გვინდა და ვაკეთებთ ყველაფერს იმისთვის, რომ საკონსტიტუციო სასამართლო, რომელიც ისევე როგორც ყველა სასამართლო იყო ნაციონალური მოძრაობის გავლენის ქვეშ, ვაქციოთ დამოუკიდებელ ინსტიტუტად. და დღეს, როდესაც ეს სასამართლო ამბობს, რომ მათ მიიღეს გაბედული გადაწყვეტილებები და ასახელებენ გადაწყვეტილებათა კონკრეტულ სახეობას, ნაუდით ნახოთ, როდის მიიღეს ის. მიიღეს სწორედ ჩვენი ხელისუფლების პირობებში და ვერცერთი გადაწყვეტილებას ვერ დაასახელებენ, რომელიც იყო იმ პერიოდში სააკაშვილის ხელისუფლების დროს მიღებული და ესეთი რომელიმე პრინციპული გადაწყვეტილება იყო. ეს იმაზე მეტყველებს, რომ ჩვენ ეს თავისუფლების სივრცე შეუქმნით ყველას და პირველ რიგში სასამართლოს. ამიტომ თუ იუსტიციის მინისტრი დღეს საუბრობს იმ პრობლემებზე და იმ ხარვეზებზე, იმ ტენდენციებზე, რომელიც ჩანს სასამართლოს ცალკეული და არა ყველა მოსამართლის და არა ორივე კოლეგიის შემთხვევაში. ჩვენ არ გვინდა, რომ ასეთი განცდა დარჩეს საზოგადოებაში, რომ სასამართლოს მიმართ იყოს რაღაც პოლიტიკური ერთი მხარის მიკერძოებულობის პირდაპირი დემონსტრირება. როდესაც ხედავთ, რომ იგივე რუსთავიორის გენერალური დირექტორი ბატონი გვარამია წინასწარ საუბრობს, რა ტიპის გადაწყვეტილებები იქნება და პირდაპირ ამბობს, რომ რეტროაქტიულ საკითხზე ამ ნორმის, ესეთ სპეციფიური, ძალიან სპეციფიური ტერმინია, ამ ტიპის განმარტებას მიუბრუნდება სასამართლო. ან ამბობს, რომ მან იცის, რომ სააპელაციო სასამართლო ჩქარობს იმიტომ, რომ საკონსტიტუციო სასამართლო მალე დაასრულებს გადაწყვეტილებას და წინასწარ აანონსებს საჯაროდ ამბობს ამ გადაწყვეტილებების შინაარს. ბუნებრივია, ასეთ დროს დაისვა კითხვები და უკვე არამარტო კითხვები დაისვა, არამედ შეფასებები კეთდება, რომ ის ადამიანები, რომლებიც იხილავენ სწორედ ამ ტელეკომპანიის და ნაციონალური მოძრაობის მიერ შეტანილ სარჩელებს და ყველა ხვდება ერთი და იგივე კოლეგიაში, ამ ერთი და იგივე კოლეგიის სამ მოსამართლესთან მხოლოდ და არასდროს არ მოხვდა არც ერთი საქმე მეოთხე მათ მიერ შერისხულ მოსამართლესთან, ბატონ ტურავასთან, ხომ არ არის აქ პირდაპირი ბმა ბატონი გვარამიას პირადი ურთიერთობების ამ კონკრეტულ მოსამართლეებთან? მით უფრო რომ მისი მინისტრობის პერიოდში ამ მოსამართლეებს პირდაპირ შეხება ჰქონდათ მასთან, ერთი მისი პირველი მოადგილე იყო, მეორის მეუღლე მოადგილე იყო. ეს არის ბუნებრივია ძალიან ლეგიტიმური განცდა და ნაცვლად იმისა, რომ ამ კითხვებს გაეცეს პასუხი და სასამართლოს მხრიდან გამოირიცხოს რაიმე ტიპის მიკერძოებულობა, რომელიმე მხარის სასარგებლოდ, ასეთი რამის ნაცვლად ჩვენ ვხედავთ პერსონალურ შეტევებს და პერსონალურად ამ ტელევიზიის მომართვას უკვე კონკრეტული პოლიტიკოსების თუ კონკრეტული პირების მიმართ.
ეს არ არის კარგი პროცესი და ამიტომ ვცდილობთ რომ რაღაცა სამართლებრივი დისკუსია და სამართლებრივი სივრცე გაიხსნას ნორმალური და ჯანსაღი პროცესისთვის. ეს ცვლილებებიც რომელიც პარლამენტმა მიიღო, იმიტომ კი არ მიიღო რომ ვინმეს მტერია. პარლამენტმა მიიღო, იმიტომ რომ საკონსტიტუციო სასამართლოს დაუბრუნა ის რაც მას ჰქონდა წართმეული. და მითხარით რომ ეს ცვლილებები თუ არ აძლიერებს სასამართლოს, რითი ასუსტებს? ის რომ სასამართლოს თავმჯდომარეს თავად სასამართლო აირჩევს, ის რომ მოსამართლეებს კონსტიტუციური ვადა ექნებათ, ის რომ განსხვავებული მოსაზრება უნდა დაერთოს, ის რომ გადაწყვეტილება უნდა გამოქვეყნდეს ასეთი პროცედურით, რაზეც ვენეციის კომისია მიესალმა ყველა ამ ცვლილებას და ბრძნული და გონივრული უწოდა იმ შეთანხმებას, რაც შედგა პრემიერ-მინისტრის უშუალო ჩართვით ამ პროცესში პარლამენტის და პრეზიდენტის მოლაპარაკებით კემების პროცესში მიღწეული შეთანხმები. თუნდაც ის ახალი ცვლილება, რომელიც დღეს წარმოვადგინეთ ჩვენ და ვთქვით, რომ ზათა ვართ კი ბატონო, ახალი მოსამართლის არჩევისთვის არაერთვიანი ვადა არსებობდეს, არამედ სამი თვე, იმისთვის რომ იგივე ვენეციის კომისიას რაც ჰქონდა თავისი მოსაზრება, რომ არ შეიქმნას ვაკუუმი, ძველი, ანუ უკვე 10 წელი უფლებამოსილება გასული მოსამართლისა და ახალი მოსამართლის არჩევის პროცესში და ერთვიანი ვადა იქნება თუ არა საკმარისი. კი ბატონო, კიდევ ერთხელ გადავდგით ნაბიჯი და დღეს თქვით, რომ მოდით სამი თვემდე გავზარდოთ. რასაც დღეს მესმოდა ცალკეული არასამთავრობო ორგანიზაციების განცხადება, რომ ეს ტექნიკური საკითხია, რომ ეს არ არის არსებითი. აი, რა არის არსებითი? რომელი საკითხი არსებითი, რომელიც დარჩა ისეთი, რომელზედაც ჩვენ ვერ შევთანხმდით? ქალბატონაიკა, ვენეციის კომისიის პოზიციებზე უფრო პრინციპული პოზიციები თუ ვინმეს აქვს? მე ეს მგონია უკვე რაღაცა საკუთარი პირადი ხედვა და არა ზოგადად კონცეპტუალური შეფასება ამ მთლიანი პროცესის. ქალბატონაიკა, თქვენ ვენეციის კომისიის დადებითი შეფასება ახსენეთ, თუმცა ქვეყნის შიგნით გარკვეული არასამთავრობო სექტორის, თუნდაც ახალხო დამცველის მხრიდან სულ სხვა სახის განცხადებები კეთდება. უჩან ანუაშვილმა განაცხადა, რომ სასამართლო უნდა იყოს დამოუკიდებელი და განცხადებები, რომელიც ხელყოფს სასამართლოს დამოუკიდებლობას, რა თქმა უნდა, არ არის მისაღები. ამ განცხადებების პარალელურად დღეს უკვე საზოგადოებისთვის ცნობილია, რომ კოალიციამ დამოუკიდებელი და გამჭვირვალე მართლმსაჯულებისთვის სარჩელით მიმართა საკონსტიტუციო სასამართლოს და მოითხოვა არაკონსტიტუციურად გამოცხადდეს საკონსტიტუციო სასამართლოს შესახებ მიღებული ცვლილებები. ხელისუფლების წარმომადგენლები ხაზს უსვამთ საკონსტიტუციო სასამართლოს რეფორმის დადებით მხარეს. ოპონენტები კი ფიქრობენ, რომ ცვლილებები სამართლიანი სასამართლოს უფლებას ვერ უზრუნველყოფს. როგორ ფიქრობთ, რა პროცესი მიდის რეალურად? სამწუხაროდ ყველაფერი ნათელია და ძალიან კარგად ჩანს. სადაც ვენეციის კომისიამ, რომელიც არის ყველაზე მიუკერძოებელი არბიტრი ამ პროცესში, თქვა, რომ ძალიან კარგია და მიესალმება ამ ცვლილებებს, რომელიც მიიღო პარლამენტმა და ასახელა 7-8 მნიშვნელოვანი პრინციპი, რომელიც შეიცვალა არსებულ კანონში. ბოლოს უკვე გუშინ კენჭისყრა შედგა და კენჭი ეყარა მათ შორის იმ წინასწარ დასკვნას და დამატებით ჩაიწერა, რომ ვენეციის კომისია მიესალმება იმ შეთანხმებას, რომელიც შედგა ბოლოს და ასევე ბრძნული და გონივრული უწოდა ამ შეთანხმებას და ამ შეთანხმების შინაარსში დო სამი პრინციპული საკითხი კიდევ დამატებით, ანუ იმ 7-8 პუნქტს, რომელსაც ვენეციის კომისიამ თქვა, რომ ეს არის კარგი პროგრესული მიესალმება, დაემატა კიდევ სამი მნიშვნელოვანი პუნქტი და მათ შორის იყო ის, რაც რომელიც აიეხებოდა კვორუმს, რომელიც ეხებოდა ერთი მოსამართლის მიერ საკითხის დაყენების დროს გადაწყვეტილების მიღების პროცედურას და რომელიც ეხებოდა მათ შორის სამთვიანი ვადის შეზღუდვას. ამ ფონზე, როდესაც ვენეციის კომისია, პარლამენტი, პრეზიდენტი, პრემიერ-მინისტრი ყველანი აი ამ კონსენსუსისთვის მართლაც ყველამ ყველაფერი გააკეთა და პირველ რიგში მთავრობის მეთაურმა, მე მაინტერესებს რა ასაჩივრებთ ახლა და რა ასაჩივრდება და თუ გასაჩივრება გასაჩივრებისთვისაა, ვინმეს არ ვიცი პოლიტიკური დღის წესრიგია, კი ბატონო, მაშინ დაერქვას ამას სახელი და განიხილოს სასამართლო, მაგრამ რა ასაჩივრდება? რა ნორმა ეწინააღმდეგება კონსტიტუციას? ვიღაცას რაღაც არ მოწონს და ამიტომ ასაჩივრებს კანონს, ეს მისი არჩევანია. მაგრამ ჩვენ ვთქვით, რომ თუ ის საკითხიც დარჩა წუხილისაგანი, რომ ერთ თვეში მოასწრებს თუ არა ან სასამართლო, ან პრეზიდენტი, ან პარლამენტი დანიშნოს ან აირჩიოს საკონსტიტუციო სასამართლოს ახალი წევრი, კი ბატონო, მზად ვართ ეს ერთი თვე სამ თვემდე ვადით გავზარდოთ უკეთ ვთქვათ ორგანიზებისთვის პროცესის. მაგრამ ეს თუ არ გვაინტერესებს, მაშინ რა არის ის, რაც საჩივრდება?
მე არ ვიცი ხო მე გუგლს გეტყვით როგორც იურისტს ნამდვილად არ მესმის უკვე ლოგიკა ასეთი გასაჩივრების და მესმის რომ საკონსტიტუციო სასამართლომ თავისი მუშაობის თქვა დინამიკით და ტენდენციებით ძალიან ბევრი ადამიანს გაუღვიძა მადა ყველაფრის გასაჩივრების ვინც არაფერს არ ასაჩივრებდა აქამდე ეს სხვა რამეა და ეგეც მე მგონი მეტყველებს იმაზე რომ ჩვენი ხელისუფლების პირობებში გახდა შესაძლებელი თუნდაც ის რომ საკონსტიტუციო სასამართლოს თავისი ძირითადი ფუნქცია დაებრუნებინა მაინტერესებს ეს ორგანიზაციები ადრე არ ასაჩივრებდნენ ამ ანტიკონსტიტუციურ ნორმებს ამდენი უკანონო და უსამართლო კანონი რომ მიიღებოდა კონსტიტუციასთან შეუსაბამო არ ასაჩივრებდნენ რატო არ ასაჩივრებდნენ არ ქონდათ იმედი ეს ხალხი 4 წლის უკანაც ხო იგივე მოსამართლეები იყვნენ გასაგებია და სასამართლო იყო. რატო არ საჩივრდებოდა? რატო არ მიიღებოდა ეს გადაწყვეტილებები? რატო არო წლებით გაგზავნილი სარჩელები დღესაც განუხილველია და ეხა რამდენიმე თვის წინ შეტანილ სარჩელებზე სასამართლო გამწესრიგებელს ხდომებს ძალიან სწრაფად ნიშნავს. ბუნებრივია, როდესაც ამ ყველაფერს აკვირდება საზოგადოებას, ვაკვირდებით ჩვენც პარლამენტარები, რომლებიც ვართ ვალდებულნი, ჩვენს მიერ მიღებული კანონების ახსრულების პროცესს დავაკვირდეთ. ბუნებრივია, ასეთ დასკვნების გაკეთების საფუძველს გვაძლევს სწორედ ეს ცალკეული გადაწყვეტილებები თუ მიდგომები, რომელიც სწორედ ამ უცნაურ ტენდენციებზე რბილად ქვა. ქალბატონო ეკა, ერთ საკითხზეც მინდა კითხვა დაგისვათ, ევროპის ადამიანის უფლებათა სასამართლო ხვალ გამოაქვეყნებს გადაწყვეტილებას ვანო მერაბიშვილის სარჩელთან დაკავშირებით. საქმე ეხება მერაბიშვილის წინასწარ პატიმრობის ეპიზოდს. საინტერესოა თქვენი მოსაზრება, რა შეცვლის სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილება, როგორიც არ უნდა იყოს ეგ და ძალიან გთხოვთ ეკნება ერთ წუთში მიპასუხოთ. მოკლედ გეტყვით რომ მე წინასწარ რაიმე შეფასებას არ გავაკეთებ ევროსასამართლოს გადაწყვეტილებაზე. დავალოდოთ აქ ხოლო წინასწარ პატიმრობის საკითხზე იქნება მსჯელობა, ნახოთ რა შეფასებები ექნება და შემდეგ გაცილებით იოლი იქნება ამაზე მსჯელობა. ევროპის სასამართლო ძალიან კარგად იცნობს გირგვლიანი საქართველოს წინააღმდეგ საქართველოს წინააღმდეგ მიღებულ გადაწყვეტილებას და მათ შორის მერაბიშვილის როლსაც იმ საქმეში. ასე რომ დავალოდოთ გადაწყვეტილების შინაარს და შემდეგ შესაძლებელი იქნება ბუნებრივია სულფასოვანი კომენტარის გაკეთება. ძალიან დიდი მადლობა 20-30 შეკითხვებს ეკა ბესელია პასუხობდა ახლა რეკლამა რეკლამის შემდეგ გიორგი მანჯავიძის საავტორო რეპორტაჟი.